მეგობრებო. დღეს უნდა გადავრჩეთ ბომჟის სიმულატორში. უნდა ვიპოვოთ საჭმელი, შევაგროვოთ ყუთები და გადავრჩეთ ყინვაში, -40-ში, ქარბუქში. მე დღეს ძალიან სვეცკურად გამოვიყურები ბომჟის სიმულატორისთვის. აა, პატარა ხელებს შეყრეთ. მანქანა გამიტანა. არა, არ მინდა მოვკვდე, არა ნუ ხუჭავ ამ თვალებს. არ, ეს რა პატარა ხელები მაქვს? სად ვარ? What? მართლაც ქარბუქი არის? ვაიმე, ეს რა იყო? აჰა, თვალებს ვახამხამებ. ვაიმე, მართლა თვალებს ვახამხამებს, რა საყვარლობა. გრადუსი გვაქვს? უნდა რაღაც ვიპოვე, ყუთი და საჭმელი. როგორ ავიღო? სანთი ავიღე, ეს ალბათ საჭმელი არის. ქოინი! ვა, ჩუპაჩუპსი. შემიძლია შევჭამო რამენაირას? აქ ძალიან ცივაო. სადგურზე ვარ. რკინიგზა ყოფილა. ვაიმე, არა, ნელ-ნელა სიცივე მატულობს ტემპერატურაზე. მართლაც ქარბუქია, რადგან ვერაფერს ვერ ხედავ. ვაიმე, გავიყინე მგონი. პიცის ნაჭერი ვიპოვე. როგორ შევჯამო? ასანთი მაქვს და ერთი ქოინი. ანთე, თორე მოვკვდებით. ქრავატო? ვაიმე, დამერხა. არა, მე მოვკვდი. ასე ვალე, რა დაირეთ, როგორ ავადე კარტონი რო არ მოვკვდე. არა, მე მოვკვდი, არა. ნუ ხუჭავ თვალებს. 6 საათი გადავრჩი მარტო. ვინ ხართ, უკაცრავად? უკაცრავად, თითეთრი ხომ არ გექნებათ პატარა საწყალი ობოლი ბავშვი ვარ. ბიჭო, რა არის? რა პუნქტია? ხო და წადი მაშინ. ვა, აქ რაღაცას ვხედავ. ვა, ეტყობა რაღაც პარკია. ისე ყუთები. ასანთი უნდა ვიპოვო, რადგან არ მაქვს პროსტა. What the hell? მანქანა დამეჯახა პროსტა. ვერ ხედავს, რომ გადავდივარ გზაზე? თოვლის ბაბუები, უკაცრავად მოვეცით ხუთი თეთრი ხომ არ გექნებათ. საიდან გამოდიან? უკაცრავად, ყველა ესეთი გაბრაზებული რატოა? ისე ცივა. აქ უნდა ვიბომჟაო. ო, ნაგვის ბუნკერებს ხედავ. რა არის შეგდით? ოპა. კედელში შევიდა, ასე უნდა იყოს. სად არის ბუნკერი გაქრა, კედელში შევიდა. მადლობთ. შეიძლება საჭმელი გამოვტოვე. ქოინი მაქვს ერთი. ასანთი უნდა ვიპოვო, რომ ავანთო ეს ყუთები, რომ მერე ღამით არ მოვკვდე. მარტო ფულს ვპოულობ. რაღაც ვიპოვე. ასანთი მაქვს და საჭმელი. აბას ავიღებ. წავიდეთ ყუთებთან. იქ ხალხი თბილად არის, მე კიდე გარეთ სიცივეში, ყინვაში. კაი, კიდე უნდა ვიპოვო რაღაც ყუთები, რომ ღამით არ გავიყინო აქ. კიდე ფული. ამ ფულით რა რის გაკეთება შემიძლია? ალბათ მერე ვიყიდო რაღაც პური მაგალითად. აუ, საჭმელი ძალიან ცოტა მაქვს. ო არა. ყინვის შკალა თითქმის ბოლომდე არის ასული. ყუთი უნდა დავანთო. ჩადაბა და მივიდე მალე. აჰა, შვენიერია, სად მაქვს ასანთი? ესე ვაიმე ძლივს დავანთე. აინთოს. ავანთე. მაიცა, რა სწრაფად ქრება? უკვე მოვკვდი, მეღათავებით. დილ ასანთი ეგ. არა, არ მინდა მოვკვდე. ვა, ახალ ლოკაციაში ვარ და საკმაოდ მაგარი ლოკაციაა, მინდა გითხრათ. აქ ყველაფერი მაქვს. რა მაგარია. ბუნკერები, იქნებ შიგნით რაღაც არის. საჭმელი თუ რა არის? რები არის ეგ, არ ვიცი. ამოვაყირავებ ამ ბუნკერებს. პური. ისე შვიდ ერთი პური მინდა. როგორ ჩუპაჩუპსი. მეტი აქეთ. ჩემი ჩუპაჩუპსი. აჰა, როგორ შევჭამო მერე არ ვიცი. ეს ადგილი მომწონს, სულ აქ მინდა გავჩნდე. ვაიმე, აქ ფრთხილად, მანქანა რო აღარ გამიტანოს. ვა, ეს რა არის? მაგრამ ვერ ვიღებ. ნიჩაფი არის, მაგრამ ვერ ვიღებ. შეიძლება გამოთხრა შეიძლება. აქ წერია რომ ძალიან ცივაო. წავედით უკან. იმდენი საჭმელი მაქვს, იმედია რა რამენაირად გადავრჩები 3 დღე. ეტყობა რომ ბნელდება. ფული ვიპოვე. მერე ძალიან ცივა და ვიყინებით ეგრევე. უკაცრავად ხუთი თეთრი არ გექნებათ უკას. ნახე რა საშვება. გადამაგდო გვერდზე. ვა, კიდე ასანთი. აი მე აქ გეძაცივა. კიბე ვიპოვე. კიბეს ვხედავ. ვერ ავალ, ფრთხილად გადადი ადამიანო. და რატო ქრება ყველაფერი კედლებში? აი მე კიდე ფული ვიპოვე. იქნებ შემიძლია მერე ის პური ვიყიდო. მალე დავახვიოთ ახლა აქედან სანამ არ გავიყინები. ეხვეწებით, არ გამიტანოთ. ამჯერად მაინც. უნდა დავანთო, სანამ არ მოკვდი. აჰა. შვედიერია. მაგრამ ძალიან სწრაფად. არა, როგორ შევჭამო ეგ საჭმელი? შემიძლია შევჭამო. ვა, სითბო მატულობს. მაგრამ ყუთი ძალიან სწრაფად იწვება ყუთი. ჩადა ბაბაკის, ავიღოთ ეს ყუთი. მიდი. დავანთოთ. ჭამოთ. როგორ უნდა გადავრჩე მთელი ღამე აქ? ძალიან სწრაფად მთავრდება ეს ყუთები. რა საშვები ბიჭო, დებილია ყუთი, ცეცხლიანი ყუთი დაიჭირა და მოუყუდე. არა. არ მინდოდა ამის გაკეთება. არა, ნუ ხუჭავ თვალებს. დებილი ვარ. უნდა მეჭამა საჭმელი და ყუთი დავიჭირე შემთხვევით. აუ, იმედია იგივე ლოკაციაში გავჩნდები. ისევ 6 საათი გადავრჩი. ეს ჩემი მაქსიმუმია, ვერ გავიგე. არა, აქ არ მინდა. Yes, ისევ ადგილას ვარ. ავიღოთ. ვაიმე, ცოტა სწრაფად უნდა მოვიმოქმედოთ, ხო? აღარ გამიტანოთ ფრთხილად. გადაატრიალე ეს ნაგავი, გადაატრიალე, გეხვეწები. ასანთი, კიდე ერთი ასანთი. ოპა, სად ვარ? რა ხდება? საწყალი ბიჭი ვარ. სასადილო. უფრო სწორედ რესტორანი. შიგნით ვერ შევალ. უკაც რა ვაჩებიშვი. საჭმელი. ფული. საჭმელი ავიღო თუ ყუთი? ყუთი ჯობია, ხო? მაინც ორის აღება არ შემიძლია დავუშვათ. კაი ჯანდაბა, ერთს იღებს მარტო. აი ჯერ დრო მაქვს იმისთვის, რომ ავზიდო ყუთები, მოვიტანო. ვაიმე, მაგრამ ცოტა შორს ვარ. აჰა. ოი, ძალიან შორია რა. აქეთ არ არის არაფერი. ო, რაღაცას ვხედავ. იქნებ საჭმელი არის. არა, ეს რა მიკრო ყუთია. ო, ბუნკერებს ვხედავ. საჭმელი, იქნებ საჭმელია. მანახეთ. ფული, ასანთი, ჩუპაჩუპსი, მაგრამ ვერ ვიღებ. ვერ ვიღებ მაინც ჩემ ჩუპაჩუპსი. ვაიმე, ნაგავში ვდგავარ. ამოაღირავე. პატარა ბიჭი ვარ, ვერ ვიღებ ვერაფერს. პიცა. წავიღებ ამას. შევთოხავ სადმე. ვიყინები. ხალხო, ვიყინები. ყუთი უნდა ავანთო, სწრაფად უნდა ავანთო ყუთი, სანამ არ მოვკვდი აქ. სად არის? ასანთი. აჰა. ანთე, ყუთი, ანთე. ო, მშვენიერია. საჭმელი. აჰა. შევჩამ. ვაიმე, რა სწრაფად იწვის. აჰა, ყუთი. ანთე, ჩემი კაი. გამედგებული ყუთი. ვერაფერს ვერ ხედავ. გავიყინე, ისევ გავიყინე, ვეღარ დავებით. გეფიცები ძალიან რთული თამაში არის. ერთი დღეც არ შემიძლია რომ გადავრჩე. ისევ აქ ვარ, რა მაგარია ღერთო. ასანთი აქ აღარაა. აუ, რა კაი ადგილი არის. ჰეი, დამეხმარე თუ შეიძლება პური ხომ არ გექნებათ ერთი პატარა ლუკმა პური. გადამაგდო იმნა გვერდზე. ნუ უყურეთ ერთი ამას. არ სხვენია? მაგრამ ყუთს ვხედავ. მე ვერ ვხედავ სად მივდივარ. საჯანდაბაში მივდივარ. საჯანდაბაში ვარ. ოპა, მოვედი. პიცა. ამოიღე და აი აქ დავდოთ. საჭმელი საკმარისად გვაქვს, არა? ფრთხილად გადავიდეთ გზაზე. აქეთკენ რა გვაქვს? რა შეგვიძლია ვიპოვოთ? ის რა არის? ბარელი? არ გვინდა ეგ. აქ ყუთები არაა? სკამი? როდი შევაგროვებ ერთ ლუკმა პურზე? ამის აღება შემიძლია, მაგრამ რისთვის? მეორეზე რო ავიდე ვიღაცის სახლში. ოპა. ადი. ვაიმე, გაჭედა. უნდა ავანთო სანამ არ მოკვდი აქ, არა? ფუხ, სითბო მატულობს. ვსიო, ყველაფერი კარგად არის. ვაიმე, არა, ჩემი კარტონი. ჩემი ყუთები იცვის. ეგ არ მინდოდა. წესით ყუთზე როცა დგახარ, უფრო სითბოში ხარ რა. ანუ არ გაკლდება, გათვლილი არის, როგორც რეალურ ცხოვრებაში. ასე რომ კარტონზე მინდოდა დგომა, რომ არ დამაკლდეს ისე მაგრად. საწყალი მე. მეტი ეგრევე არ გაქრება, ხო? გაქრა? ეგრევე გაქრა, რა პოტია, მაიცა? ათე. ფუხ, სითბოში ვარ. სითბოში ვარ მშვენიერია. ეს ღამე როდის ჩაივლის? შეხედეთ ხალხი კიდე აქ სითბოში ცხოვრობს, მე კიდე გარეთ -40-ში, თუ -20 არ ვიცი, მაგრამ ეგრევე უკვდები ერთ წამში. მშვენიერია. აუ, მშვენიერი. ეს რა არის? ეს რა არის? ვერ გავიგე, მაიცა? რა ჯანდება იყო ეგ? აჰა, და ანთე შეთინგი. ოღონდ არ მინდა დავიწვა კაცო. ფუ, კაია, სითბოში ვარ. ჩემი ყუთი გაქვს რა სულ დაიწვა. ესე კარტონზე რო ვიდგე. საწყალი ბავშვი. ესეთი პატარა ხელებით. მე საჭმლის შკალა სწრაფად მთავრდება. სიცივეში რო ვარ, ძალიან სწრაფად მთავრდება. მაგრამ ამ საჭმლის ჭამა შემიძლია მხოლოდ ცეცხლთან. ალბათ ვაცხელებ ან რაღაც მაგდაკვარი, არ ვიცი. გათენდა? თენდება? ერთი ბულკი ვაყიდეთ, გეხვეწებით. გამოვიდე აქ. გაიწიე. სადა ჩემ ჩუპაჩუპსი? შეგნით არის. მაიტე აქეთ. ჩუპაჩუპსი და შევჭამო. საწყალია მართლა. საწყალი ბაღანა. გათენდა, ერთი დღე გადავრჩი, აზე ხართ. ვაქ, რამდენი ყუთი ყოფილა. ეხვეწებით არ გამიტანოთ? ოპა. ფიქრობ მოვასწრებ კიდევ ერთი ყუთი რო ავზიდო. წამოდი ყუთო. უნდა დავანთო ეხლა სანამ მოვკვდი. დავანთო სანამ მოვკვდი. მიდი. ათე. ო, კაია. კაია. კი, სითბოს შკალა მატულობს ნელ-ნელა, მაგრამ ძალიან ნელა მატულობს. დაიწვევ ეს ყუთი. აჰა. ორი ყუთი? კაია. ისევ ღამეა? ხო არ მეხადავებით? აჰა, საჭმელი უნდა ვჭამო. ცოცხალი ვაჭერ. საჭმელი რო აღარ მაქვს? საჭმელი აღარ მაქვს, საჭმელი არ მაქვს, უნდა ვიპოვო სასწრაფოდ საჭმელი. ვიპოვე, ერთი საჭმელი ვიპოვე. ესეც. აქვე შევთოხლავ. აჰა, წავედით. აქ რამენაირად უნდა გადავრჩე. ვაიმე არა, არ გამიტანოთ, ღმერთო ჩემო ლამის გამიტანა. ეს არის ბოროტების ქალაქი, როგორც მივხვდი. ვაიმე არ სჩერდებიან, მაგრად კიდიათ რა, რო აქ ბავშვი გადადის. კიდე საჭმელი? ცუდია რომ თითო-თითოს წაღება შემიძლია მხოლოდ. ძალიან მაინტერესებს ამ ფულით რის გაკეთება შემიძლია. აუ, შკალა ისევ ვიყინები. ჰოპა! აჰა, და ანთე. აჰა, მშვენიერი. ასანთი ცოტა უნდა დავზოგოთ, გაიგეთ? ასე რომ აი ესე უნდა დავანთოთ. აუ, მაგრამ ვიყინები. ისევ შევჭამოთ საჭმელი. მაიცა. ყუთი. ყუთი სანამ არ გაქრა. ფუ, კიდე კაი. მაგრამ ყუთები მიმთავრდება, აღარ მაქვს. ჩაქრა, კიდევ ყუთები მჭირდება. სად ვიპოვო ყუთები? ძალიან შორია, სადღაც რომ მივდივარ. წავდით. აჰა, პლუს ერთი ყუთი. რამდენი გადავრჩი? ერთი დღე უეჭველი გავიდა. არა, არ გამიტანათ ღმერთო. მოკაცრავად, 50 თეთრი არ გეკრევათ. გამაპანღურავა იმენა აქედან. ყუთს ვხედავ. ყუთის პოვნა ბომჟის სქილია. ამბობენ რომ ამ თამაშში შეგიძლია შეხვდე კეთილ თოვლის ბაბუას, მაგრამ არ ვიცი რამდენად სიმართლეა. ვა, მაკდონალდსი ვიპოვე. აზე ხარ ჩემი შუჩიგნით. რატო არ შემიძლია შევიდე? პიცა გდია, გარეთ გაყინული, როგორც მე მიყვარს. კაი, დასალევიც არის, ყველაფერი აქვეა. მაგრამ ვერ ვიღებ მაგას. ფული. იმენა ჯეკპოტი ვიპოვე აქ. ეს სად მოვედი? ციხეში? ციხეში მოვედი ხალხნო. აქ მაინც ჩემი შვილკაცო. იქ უფრო სიტყვა ვიდრე გარეთ. რაღაც ის მომივიდა. ბიჭო, ვერ ვხედავ ამ დებილობა ყუთის გამო იმხელა არის. აუ არა, მაგას ვერ წავიღებ. ყინვის ის მაგ შკალა. ვაიმე სად ვარ? ვაიმე მოვკვდები ახლა, ვფიქრობ მოვკვდები ახლა. და აქ რო დავანთო ვაფშე. ერთი ასანთი დამჩა. დამერხა ხალხო. მაგრა დამერხა. კაი, ჯერ შკალა უნდა მომემატოს. მიდი. სითბოს შკალა ძალიან ნელა მატულობს. თან ღამეა. აუ მაგრა დამერხა. არა. რატომ ავკვდი? ესე აქ პროსტა დგომა არ შეიძლება? რა პონტია, ვერ გავიგე. არა, არ მინდა მოვკვდე, არა გეხვეწები. არა. ერთი ღამე გადავრჩი და 1 საათი. თუ მოგეწონათ ეს სერია, გამაგებინეთ კომენტარებში და გადავიღებ შემდეგ ნაწილს, ხოლო მე ამაზე დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.